ერთად ვიმუშავდა, ერთად გავაკეთოთ მე. ვიმუშავ, მაგრამ კითხოვო, თავსოთ, პასუხინა ფონდები. პასუხი არ აგაქვს. პასუხი მე მეთქვა რომ საბოლოო სურათ რომ მეთქვა მე. ხო და მე რა დავიწყოთ ლაპარაკი? მე მანამდე არ მეკითხები. 10 წელი დადი, ადმიტანი უბრალოდ და მე ვიტყვი ყველაფერი. რაც ხდებოდა და რაც არა. მე შეკამდი და ძნაბი. ნუკა და დაგდო. საიგავი აქამდე შენები გეკი. პირადი ესეთი კონკრეტული ინტერესები სპორტკლასთან არ მაქვს, მაგრამ მე ვარ ბათუმელი და ხედავ დღითი დღე როგორ გვაცლიან საზოგადოებრივ სივრცეებს, სკვერებს, სკოლებს, ბაღებს. და ნუ დღეს უკვე მოვედი ამ სპორტკლასს. სხვაგან გადასვლა ამ დღეს მოსახერხებელი იქნება შენთვის? სხვა, ნუ კარგი პირობები თუ იქნება, რა თქმა უნდა მომეწონება და ისე აქ მინდა დარჩენა, შევეჩვია უკვე ყველაფერს და მომწონს აქაურობა. ეხა გვპირდებიან რომ თითქოს ვიდრე ალტერნატიული შენობა არ გამოიყოფა, ამ შენობის დატოვება არ მოგვიწევს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ესე იქნება და რაც შეეხება ალტერნატიულ შენობას დავიბენით, იმიტომ რომ რამოდენიმე ვარიანტი შემოგთავაზეს, თვითონაც არ არიან კონკრეტულად ჩამოყალიბებული სად როგორ რა იქნება და ძალიან დიდ კითხვით ნიშნებს აჩენს. სამწუხაროა ეს სიტუაცია, რომ ასე ხელის ერთი ხელის მოსვით უნდა განადგურდეს სპორტი ბათუმში. თუ უკეთესი პირობები იქნება უნივერსიტეტის შენობაში, რა თქმა უნდა კარგი იქნება, მაგრამ აიაქაც მოსახერხებელი იყო. რა ვიცი, აბა როგორც გადაწყვეტავს ხალხი ხელისუფლება, ნახოთ. შენობას არავინ არ ეხება და არც განეხილება, მე როგორც მაქვს ინფორმაცია და ყველა ეს ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი არის სპორტის განვითარებისთვის და უკეთესი პირობებისთვის, რომ სპორტსმენებს კიდევ უფრო სათანადო პირობები ქონდეს. არც ერთი საათი არ გაუწდება სპორტსმენებს ვარჯიში და მე გაძლევთ ამის გარანტიას და თუ გასწდება და მე ვიქნები პირველი ამათგანო ვინც კი იბრძოლებს.